დავბრუნდით პირდაპირ ეთერში უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას. თქვენთვის მუშაობ მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი. ამ კვირაში გავიგეთ, რომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების სესხების განაკვეთი უცვლელად 9%-ზე დატოვა. გავიგეთ, რომ ფასებმა შემცირება უნდა დაიწყოს და წლის ბოლომდე ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელს დაუახლოვდეს. გავიგეთ ისიც, რომ ამ ეტაპზე განაკვეთის დამატებითი გამკაცრება დღის წესრიგში არ დგას, ანუ ლარში მსესხებლებს მათთვის საპროცენტო განაკვეთიც ამ განაკვეთზეა მიბმული სესხის გაძვირება არ ემუქრება. ამ ყველაფერზე საუბრისას თუ წერისას ერთი საინტერესო ფრაზა მხდება ხოლმე კურსში სხვა თანაბარ პირობებში და ვფიქრობ საარჩევნო 2020 წელს ეს მოკლე ფრაზა ძალიან ბევრ ამას გადაწყვეტს. საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი არჩილ მესტვირიშვილი მიერთდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა და დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში მაყურებელს ავუხსნათ რა გზავნილი არის დღეს ეროვნული ბანკისგან ის გადაწყვეტილება რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი არ გაიზრდება, ის უცვლელია და 9%-ზე რჩება. დიახ, ანუ როგორც იცით 2019 წელს ინფლაცია იყო მიზნობრივზე მაღალი, ეს თავიდან იყო ერთჯერადი ფაქტორები ძირითადად სიგარეტის აქციზის გამო, თუმცა ზაფხულიდან დაემატა ტურიზმში პრობლემების გამო გაუფასურებული კურსიდან ინფლაციაზე გადმოცემა. რის შესაბამისადაც ეროვნულ ბანკმა დაიწყო მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება. ჩვენ გქონდა 6.5% და ეტაპობრივად გავამკაცრეთ 9%-მდე. დღევანდელი განმოსახედიდან დღეს არსებული ინფორმაციის მიხედვით ეს გამკაცრება ჩვენ ჩავთვალეთ რომ არის უკვე საკმარისი. ჩვენ დავალოდებით რა იქნება ახალი ინფორმაცია და გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამ 9% შევინარჩუნებთ და მე დავიწყებთ ასევე ეტაპობრივი შემცირებას. ასევე თქვენ ახსენეთ სხვა თანაბარ პირობებში და როგორც წესი ეკონომისტები ამას არ ამბობენ, იგულისხმება რომ ჩვენი ნებისმიერი განცხადება გულისხმობს სხვა თანაბარ პირობებს. ანუ დღეს არსებული განმოსახედიდან ეს არის ჩვენ დღევანდელი მონაცემები, რას მიუთითებს და ინფლაციის მაჩვენებელმაც ეტაპობრივად უნდა დაიწყოს შემცირება. კი ბატონო, ცოტა დეტალურად ვისაუბროთ ამ ყველაფერზე. აი ბაზარზე რა ტიპის მოლოდინების ფორმირებას ელოდებით აი ამ გადაწყვეტილების საფუძველზე? პრინციპში მოლოდინები რაც არის უკვე ასე თუ ისე ასახული არის იგივე მთავრობის ფასიან კაღალდებში და ვხედავთ რომ ბაზარი არ ელოდება მონეტარული პოლიტიკის მეტ გამკაცრებას. თუმცა ჩვენი მიზანი რაც არის ამ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთები ხელს უწყობს რომ ბაზარზე თქვათ შემოვიდეს ისევე უცხოური ვალუტა და ბოლო 3 თვის განმავლობაში 300 მილიონ ლარზე მეტი ლარის ფასიანი კაღალდები შეიძინეს არეზიდენტმა ინვესტორებმა. ანუ ეს არხიც მუშაობს. გარდა ამისა, ჩვენ პრესერეშიც იყო აღნიშნული ბოლო კვარტლის განმავლობაში შეიმჩნევა, რომ ერთობლივი მოთხოვნაც არის გაჯანსაღებული ეკონომიკურის და წინასწარი შეფასებებით მე-4 კვარტალში 6%-ზე მეტი იყო და წლიურად სავარაუდოდ 5.1% იქნება, რაც თავის მხრივ ანუ ადრე ჩვენ გქონდა პოტენციალ უზრუნველყოფის ნაკლებიც და რაც ინფლაციის ზრდას ხელს უშლიდა, ახლა ეს ფაქტორიც ამოიწურა და ჩვენ თუ დავინახეთ ასევე სესხების ზრდა თუ გამოვრიცხავთ გასული წლის პირველ კვარტალს და არჩილის 3 კვარტალი იყო საკმაოდ ძლიერი და ერთობლივი მოთხოვნის გაჯანსაღების და პლუს ამ სესხების მაღალი ზრდა თუ შენარჩუნდა ჩვენ მოგვიწევს რომ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა უფრო დიდი ხანი შევინარჩუნოთ ვიდრე სხვა პირობებში შევინარჩუნებთ. რამდენიმე საინტერესო საკითხი, რასაც ახლა მოკლე პასუხში შეეხეთ. პირველი ტურიზმთან დაკავშირებით გითხავთ პროგნოზები ტურიზმთან და ტურიზმიდან შემოსავლებთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის ხო მახსოვს რომ იყო საკმაოდ ძიმე პირდაპირ ვთქვათ, მაგრამ საბოლოო ჯამში სურათი ასეთი არ დადგა. ხო შეგვიძლია რომ ეს დღეს რეალურად ვთქვათ ამ გადმოსახედიდან რა მოხდა მაშინ კომენტარს ვაკეთებთ ამოდით რა იქნება დანაკლისი მთლიანად ვთქვათ შემდეგი 12 თვის განმავლობაში და დაახლოებით იმ სცენარზე გავდივართ რომელიც ჩვენ მქონდა 7%-იანი ზრდა ტურიზმის შემოსავლების და საბოლოო ჯამში მივიღეთ 2%-იანი ზრდა შეიძლება უფრო სწრაფად გამოსწორდა ტურიზმი ვიდრე ჩვენ პროგნოზში იყო მაგრამ ჯამურად დაახლოებით ჩვენ ვამბობდით 200 მილიონი დოლარის დანაკლისი და სავარაუდოდ ეს იქნება რაც იყო მოლოდინებთან შედარებით. ტურიზმი სექტემბრიდან უკვე დავინახეთ რომ ევროპიდან შემოსულმა
ტურიზმის შემოსავლემა, ევროპელი ტურისტებიდან მიღებული ტურიზმის შემოსავლემა გადააჭარბა რუსეთიდან მიღებულ შემოსავლებს, რაც თქვათ სექტემბერში დროებითი იყო, მაგრამ ჯამურად ეს პოზიტიური ტენდენცია იყო, სულ წლის განმავლობაში ჩვენ გვქონდა დაახლოებით 2%-იანი ზრდა ტურიზმიდან შემოსავლების. მოლოდინი არ გქონდა, რომ ესე მოხდებოდა, მაგრამ მაინც მოხდა. მოლოდინი იყო ჩვენ გვეგმავით თავიდან პირველ ნახევარში 7% იზრდებოდა, 7%-თან შედარებით, რა თქმა უნდა. კი ბატონო, სესხების მაღალი ზრდა თუ შენარჩუნდა, ანუ ამ კუთხით აპირებს ეროვნული ბანკი დაუშვათ შერბილებას, მხოლოდ ამას გიკითხავთ, ანუ შერბილებას იმ პოლიტიკის დაუშვათ იგივე პასუხისმგებლიანი დაკრეტების ჩარჩოს გამარტივებას ამ პროცედურების ნიკოლოზ გაგუამ ჩვენთან ისაუბრა, რომ შეიძლება ეს ჯგუფები, იმიტომ რომ ამაზე დეტალურად ეროვნული ბანკი არ საუბრობს. თუმცა ამაზე საუბარი შეიძლება ნაწილში წახმარებოდა, ესე ვთქვათ, აი ამ ნაწილს. ჩვენ გაცხადებული გვაქვს, რომ იქნება ტექნიკური გამარტივება, რაც გადაწყვეტილი არის და ამაზე მუშაობთ. დანარჩენი დეტალები, როდესაც გადაწყდება, მე გავაკეთებთ ამაზე განცხადებას. კი ბატონო, აი წლის განმავლობაში ასევე სულ გვესმოდა, რომ ლარი იპოვის თავის ბუნებრივ წონასწორობის კურსს. ბოლო პრეს-რელიზებს მე რასაც ვკითხულობ, ვხედავ, რომ ეს გარე ფაქტორების და საგარეო ფაქტორების წნეხი, ესე ვთქვათ, აღარ არის იმდენად წამყვანი და იმდენად ძლიერი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი რაც ახლა გვაქვს, ეს არის ლარის წონასწორობის კურსი უკვე და გნო ამ კურსს. ჩვენი შეფასებით, ჩვენ პრეს-რელიზშიც ვახსენეთ, ლარმა გარკვეული გამყარება განიცადა, მაგრამ კვლავ არის გაუფასურებული ტერიტორიაზე. ანუ უფრო მეტად არის გაუფასურებული, ვიდრე წონასწორული მაჩვენებელი ამას მიუთითებს. და რა არის თქვენი ანალიზი, ანუ რა იწვევს ამას? აი ძირითადი მიზეზი ამის რა არის? იმიტომ რომ ფუნდამენტური ფაქტორების ხარს ახლაც ვისაუბრეთ მე და თქვენ რამდენიმე მაჩვენებელზე, მათ შორის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზეც. აქ სუდად საქმე ნამდვილად არ გვაქვს, ხო? დიახ, ანუ ფუნდამენტურ ფაქტორებს რაც შეეხება, ზოგადად რო შევხედოთ, ნორმალურად არის, მაგრამ ფუნდამენტური ფაქტორების ერთ-ერთი დამახასიათებელია, რომ ჩვენ ინფორმაცია გვიან გვაქვს, მაგალითად წლის მესამე კვარტალში იმპორტის ამბავი ძლიერი იყო. მეოთხე კვარტალში ვგაცრავთ. ანუ მთლიან წლის განმავლობაში ჩვენ იმპორტის შემცირება ქონდა 2%-იანი, თუმცა მეოთხე კვარტალში საკმაოდ ძლიერი იყო. ანუ ეს გაგრძელდება, თუ არ გაგრძელდება, ესეც არის დამოკიდებული უკვე ფუნდამენტური ფაქტორები, როგორ შეიცვლება. მაგრამ მთლიანობაში დღევანდელი განმოსახედიდან ეს არის მოლოდინები, რაც ამას განსაზღვრავს. ეს მოლოდინები გამომდინარე იქიდან რა არის ახალი ინფორმაცია, ასევე ჩვენ დღევანდელი წელი არის საარჩევნო წელი, რაც თავისთავად მოლოდინების გაზდას იწვევს, ეს ყველაფერი ერთად კურსზე გავლენას ახდენს. თუმცა ჩვენ როგორც განვაცხადეთ, მონეტარულ პოლიტიკას შევინარჩუნებთ, სანამ არ დავინახავთ, რომ ეს კურსიდან მომდინარე წნეხი ინფლაციაზე შერბილდება. დიახ. დღეს, როდესაც ვუყურებთ ინფლაციას, რა არის მთავარი ფაქტორი დღეს ფასებისთვის, რაც აქვს ყველაზე დიდი წნეხი? თუ შევხედავთ ადგილობრივ და იმპორტირებულს, ბუნებრივია, როდესაც ჩვენ ქონდა კურსის გაუფასურება, ეს იყო იმპორტირებული საქონლის ინფლაცია, რომელსაც მოახდინა ძირითადი ზეწოლა. ასევე მნიშვნელოვანია შევხედოთ სერვისის ინფლაციას, რომელსაც უფრო გრძელვადიანი გავლენა აქვს, რომელიც არის დაახლოებით 4%. ანუ გრძელვადიანი ინფლაციის პრობლემები ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს და იმედი არც გვექნება. უფრო მოკლევადიანი არის, რაც ამ 2019 წლის თქვათ განმავლობაში იყო იმპორტირებული საქონლიდან და ასევე ეკვების პროდუქტებიდან გარკვეული ჯგუფები არის გაძვირებული თქვენი სხვა ფაქტორების გამო, რაც ასევე ინფლაციას უწყობს ხელს. მაგრამ ამისი ყველაფერი ერთ-ერთი მიზეზი, რაზე ჩვენ გვაქვს გავლენა, არის თქვათ სიგარეტის აქციზზე ბუნებრივ არ აქვს გავლენა, ეს დროებითი არის, მაგრამ არის სხვა ფაქტორები, რაც ჩვენ გავლენა გვაქვს და ერთ-ერთი იყო ეს კურსი, რის გამოც ჩვენ დავიწყეთ მონეტარული პოლიტიკის გამკაცება. დიახ, თუმცა მან საინტერესოა, რომ ესე ვთქვათ, რეაქციული გამოდის, ხო, ეს პოლიტიკა ეროვნული ბანკის მხრიდან, ანუ სანამ კურსი იმდენად არ გაუფასურდება, რომ ამან ინფლაციაზე გავლენა მოახდინოს, მანამდე ესე ვთქვათ, ეროვნული ბანკი აქ ერევა, ანუ არა, მასე პრევენციული მექანიზმი, ყოველ შემთხვევაში ეს
გვესმოდა, ხო? ანუ ეროვნული ბანკის განმარტებებიც მუდმივად ეგ იყო, ანუ ჩვენ არ ვერევით ამ ბაზარზე, იმიტომ რომ ესე ვთქვათ ეს არავის მაშინ ცოტა ფართოდ რო ვთქვათ, ანუ კურსი არის ერთ-ერთი კომპონენტი, ანუ ჩვენი მიზანი რა არის? ჩვენი მიზანია რომ საშუალოვადიან პერიოდში ინფლაცია იყოს 3%-თან ახლოს, რაც არის ყველაზე ოპტიმალური იმისათვის, რომ ჩვენ გვქონდეს გრძელვადიანი სტაბილური ეკონომიკური ზრდა. ზოგადად ეს არის ჩვენი მიზანი. ანუ ინფლაციიდან გადახლაში შეიძლება იყოს თუ მოთხოვნა იზრდება უფრო სწრაფად, ვიდრე არის პოტენციური დონე და ამ შემთხვევაში ჩვენ ეტაპობრივად ვამკაცრებთ და ჩვენ ესა უნდა დავუშვათ, წინასწარ უნდა დავინახოთ და შესაბამისად ამის რეაგირების დრო გვაქვს და ამაზე ვამკაცრებთ. მაგრამ შეიძლება იყოს მეორე მომენტი, როდესაც არის თქვათ რაღაცა შოკის გამო, რომელიც იყო გასული წლის ზაფხულში, რამაც გამოიწვიოს კურსზე გავლენა. მაგრამ ეს კურსზე გავლენა უნდა შევაფასოთ მთლიანობაში, რა ხდება თქვათ ზრდაზე. რა ხდება ჩვენ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში. ანუ მთლიანობაში ეს რას იწვევს, ვიტყვი ჩვენ მაგალითად 14-15 წელს ქონდა კურსის დიდი გაუფასურება და ჩვენ ინფლაცია ქონდა დაბალი. ანუ მთლიანობაში უნდა შევხედოთ და ეს კურსი არ არის ჩვენ რაზეც ვრეაგირებთ, ჩვენ ვრეაგირებთ იმაზე ჯამურად სხვადასხვა ფაქტორების ერთობლიობა რას იწვევს ინფლაციაზე. და ამ შემთხვევაში მათ შორის კურსი და იმიტომ რომ ჩვენ ეკონომიკური ზრდა არ დაზიანდა ამ შოკის დროს შედეგად მივიღეთ რომ ეს ინფლაციაზე ახდენდა გადაწყვეტილებას. რა არის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი ეროვნული ბანკის? წელს საბოლოო ციფრები ჯერ არ გვაქვს, მაგრამ ველოდებით რომ 2019 სადღაც 5.1%-ის ფარგლებში არის და 2020-ში ველოდებით ასევე 5%-ის ფარგლებში ეკონომიკურ ზრდას. მიუხედავად იმისა, რომ IMF-ის პროგნოზი და უშუალოდ მსოფლიო ბანკის პროგნოზი უფრო მეტად შემცირების ტენდენციას აჩვენებს ეს პროგნოზები იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის საერთოდ სავალუტო ფონდის პროგნოზი 2019-შიც უფრო ნაკლები არის, ვიდრე ფაქტიური გვაქვს. უფრო მაღალი არის სესხების ზრდა, ვიდრე ჩვენ ადრე გქონდა. ასევე საგარეო სექტორს აქვს წმინდა ექსპორტს გაუმჯობესების ტენდენცია, მათ შორის ტურიზმის ტენდენცია შემოტრიალდა და გაუმჯობესების მიმართულებით არის. თუმცა აქაც ვამბობთ სხვა თანაბარ პირობებში, სამთარში რომ თოვლი არ არის, ამანაც შეიძლება თავის გავლენა იქონიოს სხვა თანაბარ პირობებში. გარდა ამისა, ფისკალური სტიმულიც გვაქვს, დიახ, იმიტომ რომ კაპიტალური ხარჯები, ფისკალური და ჩვენ შევხედოთ რეალურად ეგ არის ხომ, ანუ ინვესტიციების მთავარი დრაივერი არის სწორედ სახელმწიფო ინვესტიციები და არ ფიქრობთ რომ დაუშვათ 2020 წელს, ანუ საარჩევნო წელს ამ კუთხით ხარჯვა შეიძლება, ასე ვთქვათ. ანუ ჯამურად ჩვენ ფისკალური დეფიციტი მაღალი არ აქვს და ეს პრობლემას არ იწვევს. წელს 2019-ში უცრავად დაახლოებით 2.1 არის წინასწარი შეფასება, ფაქტიური რაც იყო 2020-ში დაგეგმილი 2.6, მაგრამ ფაქტიური იქნება ალბათ 2.5 და ასევე გასათვალისწინებელია, რომ ფისკალური დეფიციტი გამოწვეული არის კაპიტალური ხარჯებით, რაც თავისთავად ეკონომიკურ ზრდას. კი ბატონო, და ასე ვთქვათ ახალ ინსტრუმენტებზე დერივატივების კანონზე ამ ნაწილზეც მინდა რომ გკითხოთ, თქვენ თქვით რომ დრო არის რომ ეს ახალი ინსტრუმენტები დაინერგოს და ბაზარი უკვე ამ კუთხით ასე ვთქვათ გაჯანსაღდეს და აქ უკვე მზაობა იგრძნობა, რა ხდება ამ მიმართულებით და რა ტენდენციებს აგვირდება. იმისათვის რომ ეკონომიკური ზრდა იყოს უფრო მაღალი, მდგრადი, ამისათვის კაპიტალის ბაზრები უნდა გავითარდეს და მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი არის დერივატივების ბაზარი. გასული წლის ბოლოს პარლამენტმა მიიღო ეს კანონი, რომელიც ჩვენი აზრით არის მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი. არსებობს ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია ISDA, რომელიც არის დერივატივების, ვთქვათ, წესების დამდგენი მსოფლიოში და ჩვენ ველოდებით, რომ ცოტა ხანში იქნება მისი დასკვნა, რომ ეს კანონი შეესაბამება მსოფლიო საუკეთესო პრაქტიკას, რაც საშუალებას მისცემს არეზიდენტ ბანკებს ჩვენ ბანკებთან უფრო გააქტიურონ და გაუიაფთეთ მსგავსი ოპერაციები, მაგალითად ფული ასესხონ ჩვენ ბანკს ქართული პასიანი ქაღალდების გირაოთი და ასე შემდეგ. და ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე ჩვენ რას მოველით, რომ ფორვარდული სავალუტო ოპერაციები უფრო მეტად გააქტიურდება. ჩვენ გქონდა ბანკთა შორის ბაზარი, მაგრამ ბანკებსა და კლიენტებს შორის ბაზარი არის საკმაოდ მოგრძალებული და ჩვენ მოველით, რომ ეს მეტად თუ შევხედავთ ჩვენ სავალუტო ბაზარს, მსოფლიოში ტრანზაქციების 60-70% არის ფორვარდული,
და 30% არის სპოტი, ჩვენთან ფაქტობრივად 95% არის სპოტი და ეს არის ახალი მიმართულება, რომელიც იმედი გვაქვს, რომ ნელა განვითარდება საქართველოში და საავტო ბაზრის გაჯასაღებასაც შეუწყობს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის, ასე ვთქვათ, საქმიანი საუბრისთვის. არჩილ მესტვირიშვილი, საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი იყო, ჩემი სტუმარი დღეს საქმიანი დილის ანალიტიკაში. ვფიქრობ, საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, თუმცა ამას უფრო თქვენი აქტივობის მიხედვით გავარკვევთ უკვე სოციალურ ქსელებში და ჩვენს ვებგვერდზეც bm.g